ქალაქეს დაიფაროს სახე მარტო იმის გამო, რომ თავი დაიცვა სიცივისაგან და ასე შემდეგ. რავი, სრულ აბსურდში ვცხოვრობთ ამ წუთის მდგომარეობით და მაგრამ ჩვენ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ ამ აბსურდს, რა თქმა უნდა, ქვეყანაში არ დაუშვებთ და ეს აბსურდი მალე დასრულდება ქართული ხალხის გამარჯვებით. ეს არის ის მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც ჩვენ ყველანი ერთად ვებრძვით და დარწმუნებული ვარ ყველანი აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩვენი მოთხოვნები რჩება უცვლელი, ჩვენი მთავარი მოთხოვნა პირველ რიგში ადამიანთა განთავისუფლება, რომელიც რეჟიმმა დააპატიმრა და აუცილებელია მოხდეს ახალი არჩევნების დანიშვნა და ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ სამართლიან გარემოში, რისთვისაც აუცილებელია საარჩევნო სისტემის და სამართალდამცავი სისტემების რეფორმა. ამის।